მოგესალმებით, შემოკარგება. მოგეხსენებათ, მე ვარ ინგა ბლესი, ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი, ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერი და პერსონალური კოუჩი. და დღეს მინდა ვისაუბროთ შვილადობაზე. უამრავი ქალია, უამრავი წყვილია ჩვენს გარშემო, რომლებსაც უნდათ, რომ ყავდეთ შვილი, ქალს უნდა რომ დაფეხმძიმდეს, კარგი ფეხმძიმობა ქონდეს და საბოლოო ჯამში იმშობიაროს და გააჩინოს ჯამრთელი ბავშვი, ჯამრთელი შვილი, მაგრამ არსებობს სხვადასხვა სახის პრობლემები, რომლებიც ამის საშუალებას ქალს არ აძლევენ. როგორც წესი, ეს პრობლემები არის ჩამარხული ჩვენს ქვეცნობიერში. გაცნობიერებულად, ადამიანს უნდა რომ ყავდეს შვილი. უნდა დაფეხმძიმდეს, უნდა იყოს ფეხმძიმედ, უნდა რომ გააჩინოს შვილი. მაგრამ ქვეცნობიერში არსებობს უამრავი დაბრკოლება სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით და აი ზოგიერთ ადამიანს სწორად შვილადობასთან დაკავშირებული დაბრკოლებები აქვს. ჩემი ღრმარწმენით და ეს არ არის უბრალოდ რწმენა, ეს არის კლასიკური ცოდნაც და ეს არის გამოცდილების მუშაობის შედეგად მიღებული გამოცდილება, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ყველა, აბსოლუტურად ყველა პრობლემა, ყველა მოგვარებელი საკითხი, ყველა დაბრკოლება, რაც გვხვდება ჩვენ რეალურ ცხოვრებაში, იქნება ეს დაფეხმძიმების პრობლემა, იქნება ეს ფულის შოვნის პრობლემა თუ სხვა, არ ვიცი, გათხოვების პრობლემა, დაქორწინების პრობლემა, ერთ სიტყვით, ნებისმიერი პრობლემის საფუძველი არის ჩვენს ქვეცნობიერში ჩამარხული. და ამის აღმოჩენა კარგი პროფესიონალური ფსიქოთერაპევტის გარეშე, ჩემი აზრით, პრაქტიკულად შეუძლებელია. იმისათვის, რომ ეს განეიტრალო, რა თქმა უნდა, ეს უნდა აღმოაჩინო. მაგრამ არსებობს მეორე გზაც. როდესაც ჩვენ სათითაოდ კი არ ვეძებთ ამ პრობლემას, არამედ ერთიანად სპეციალური ენერგეტიკული პრაქტიკების მეშვეობით, აი ვამბობ, რომ მე მაქვს ეს პრობლემა, ხო, ვთქვათ, დაფეხმძიმების პრობლემა, შვილის გაჩენის პრობლემა. და იმის და მიუხედავად თუ რა შეიძლება ეს იყოს, აი მე ბევრი მიმუშავია სხვათაშორის ამ თემაზე ქალებთან, ზოგიერთ აქვს გასუქების შიში, ზოგიერთ აქვს ბავშვობაში მიღებული სტრესულ სიტუაციაში მიღებული გადაწყვეტილება, რომ მე ბავშვს არ ვიყოლიებ, იმიტომ რომ ეს არის რაღაც გარკვეულ სიძნელეებთან დაკავშირებით. ადრეულ ბავშვობაში შეიძლება, არ ვიცი, 5, 7, 10 წლის იყოს ადამიანი, მიიღოს ასეთი გადაწყვეტილება, ცნობიერებას და გონებას ეს წარმატებულად დაავიწყდეს, მაგრამ ეს გადაწყვეტილება არის შიგნით ადამიანში და ხელს უშლის მას იმაში, რომ სასურველს მიაღწიოს. ასევე შეიძლება იყოს მეუღლის დაკარგვის შიში, ხო, რომ თუ კი მეყოლება ბავშვი, რატომღაც ძალიან ბევრი უცნაური დაბრკოლებები, უცნაური გადაწყვეტილებები, შემზღუდველი პროგრამები არის ჩადებული ჩვენში. და შეიძლება ინდივიდუალური მუშაობა, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, თხრა და საბოლოო ჯამში ამოთხრა, თუ აი თურმე რა ყოფილა ის მიზეზი, ხო? მაგრამ შესაძლებელია, რომ დავასახელოთ პრობლემა, არ დავიწყოთ თხრა, თუ რატომ არის და ამ მოძიება, ნახა თხრას ვამბობ, რომ ეს იყოს გასაგები, ხო, და რომ რაღაცას ეძებს ფსიქოთერაპევტი შენს ქვეცნობიერში და ადრე თუ გვიან ამ აღმოაჩენს და შემდეგ იქნება ამის განეიტრალების საშუალება. მაგრამ შეგვიძლია მეორე გზაც არსებობს, რასაც ენერგეტიკული პრაქტიკები გვთავაზობს. ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ პრობლემა და აი ამ აღმოჩენის ძიების თხრის გარეშე მოვინდომოთ, გავაგებინოთ ჩვენს ქვეცნობიერს, გავაგებინოთ სამყაროს, გავაგებინოთ შემოქმედს, რომ მე მინდა ამის მიღწევა, მე მინდა რომ ეს საკითხი ჩემს ცხოვრებაში მოვაგვარო და გთხოვ, გამანთავისუფლე ყველანაირი შინაგანი დაბრკოლებისგან.
და ეს რა თქმა უნდა კეთდება სპეციალური პრაქტიკების, სპეციალური ვიზუალიზაციის თანხლებით, აუცილებლად ნებისმიერი მიზნის მისაღწევად მნიშვნელოვანია რომ შენი ენერგეტიკული დონე აიმაღლო და ენერგეტიკული პრაქტიკები ყველა სწორედ ამას ემსახურება, რომ ერთის მხრივ აიმაღლო ენერგეტიკული დონე, მეორეს მხრივ აი ეს სათითაოდ ძიების გარეშე მოახდინო ამ ქვეცნობიერი არასასურველი პროგრამების, რომელიც ცხოვრებაში პრობლემას გიქმნის, იმის ნეიტრალიზაცია, ხოლო მესამეს მხრივ, აი ესეთი მიზანმიმართული, გეგმაზომიერი, შეიძლება ითქვას დაჟინებული მოთხოვნით, ვიზუალიზაციის მეშვეობით, რომ გააგებინო ყველას და ყველაფერს, პირველ რიგში საკუთარ თავს, მე გარშემო სამყაროს, რომ მე ეს მინდა, მე ეს მინდა, მე ეს მინდა. და როდესაც ეს კეთდება, შესაბამისი ენერგიის ფონზე, შესაბამისი ემოციების ფონზე, სწორი ვიზუალიზაციით, ხო? ჩვენ ძალიან ხშირად არასწორად ვაკეთებთ ხოლმე ფორმულირებას, არასწორად მივმართავთ ვიზუალიზაციის ძალას და იმის ნაცვლად რომ მივიღოთ შედეგი, ვიღებთ პრობლემებს და მათ გაუარესებას და გაღრმავებას, ამასაც ცოდნა უნდა. და აი სწორად, აი ეს ყველაფერი ერთად საბოლოო ჯამში იძლევა შედეგს. რა თქმა უნდა, შემოკარგებო, არამც და არამც არავის არ ეგონოს, რომ ეს არის შესაბამისი სათანადო სამედიცინო დახმარების ალტერნატივა და სამედიცინო დახმარების ჩამანაცვლებელი არავითარ შემთხვევაში. იქ სადაც არის რეალური ფიზიოლოგიური ფიზიკური ცვლილებები და იქ სადაც საჭიროა სამედიცინო დახმარება, ექიმის ჩარევა, ექიმთან კონსულტაცია, აუცილებლად ესეც გასაკეთებელია პარალელურად და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის წვილები, რომლებსაც გარკვეული პერიოდი შვილადობის პრობლემა აქვს, ყველა მიმართავს ხოლმე ექიმს, მაგრამ ხანდახან ეს მიმართვა არის ნაყოფიერი და შედეგიანი, ხანდახან მიუხედავად ყველა მცდელობისა, ისევ და ისევ პრობლემა გადაუჭრელი რჩება. როდესაც ვიწყებთ ხოლმე ასეთ ფსიქოლოგიურ, ფსიქოთერაპიულ, ენერგეტიკულ მუშაობას, აი ადამიანი თუნდაც დადიოდა ექიმებთან უშედეგოდ და დავიწყეთ ენერგეტიკული მუშაობა და აი სწორად მაშინ მივა სწორ ექიმთან, რომელიც დაუსვამს სწორ დიაგნოზს, რომელიც დაუსვამს დაუნიშნავს სწორ მკურნალობას, ხო? თუმცა შესაძლებელია რომ ყველაფერი წესრიგშია, ასეთი შემთხვევაც ხშირად არის, როდესაც წვილი ორივე ჯანმრთელია, წვილში ქალიც მამაკაციც აბსოლუტურად ყველაფერი გადამოწმებული აქვთ, მაგრამ დაფეხმძიმება არ ხდება, ხო? ამ შემთხვევაში მით უმეტეს აი ეს შინაგანი ბლოკების განეიტრალება და საკუთარი თავისა და ქვეცნობიერის დაპროგრამირება ამ მიზნის მისაღწევად, ეს მით უმეტეს კარგად მუშაობს. ერთი სიტყვით შემოკარგებო, თუ თქვენს წინაშე სწორად ეს საკითხი დგას, შვილადობის საკითხი, დაფეხმძიმების საკითხი, მაშინ შემოგვიერთდით შვილადობის პროგრამაში, რომელიც 30 აპრილს იწყება. ეს იქნება დილის, თუ არ ვცდები, 11 ან 12 საათზე. ხო, ეს იქნება დაახლოებით 9:40-45 წუთი გრძელდება ხოლმე ჩვენი შეხვედრა. ეს არის ონლაინ ჩართვა, სადაც არ უნდა იყოთ, თავარია გქონდეთ ინტერნეტი და შესაბამისად ამ პროგრამაში ჩაერთვებით. ეს დახურული ჯგუფი Facebook-ის, აი ასეთივე ტრანსლაცია იქნება, მხოლოდ დახურულ ჯგუფში და დახურულ ჯგუფში მოხდება ის ადამიანი მხოლოდ, რომელსაც ამ პროგრამის შეძენა სურს, შეიძენს და შემოგვიერთდება, რა თქმა უნდა. ეს პროგრამა არის 7-კვირიანი პროგრამა, ეს არის 7 ენერგეტიკული პრაქტიკა ბლოკების მოსაცილებლად, გაუცნობიერებელი დამბლოკავი პროგრამების მოსაცილებლად, ენერგეტიკის სასამაღლებლად და საკუთარი ცნობიერების, ქვეცნობიერის და ცხოვრების დასაპროგრამებლად, აი ამ კონკრეტულ მიზანზე, შვილადობის და შვილის გაჩენის და ჯანმრთელი კარგი ბავშვის ყოლის მიზანი. თუ თქვენ თქვათ, მადლობა ღმერთს და ეს პრობლემა არ გაქვთ და ბედნიერი დედაბრძანდებით, მე ვფიქრობ, რომ თქვენს გარშემო მოიძებნება ისეთი წვილები და ისეთი ქალები, რომლებსაც ეს საკითხი აწუხებთ, რომელთათვისაც ეს საკითხი
მნიშვნელოვანია. ჩემი თხოვნა იქნება, რა თქმა უნდა, თუ თქვენი ურთიერთობების დონე ამის საშუალებას იძლევა, ხო, რომ თუ თქვენ საკმაოდ ახლობლური და მეგობრული ურთიერთობები გაქვთ, გაუზიაროთ ამ ადამიანებს ეს ვიდეო. თვითონ ყველა მიხვდება, როდესაც ამას მოისმენს, რომ აი ეს ადამიანი, ეს სპეციალისტი ჩემი სახით, მისი ცოდნა შეიძლება მე წამადგენ, ეს შეიძლება ჩემთვის გამოსავალი იყოს. ზოგი შეიძლება ზოგმა იფიქროს, რომ უი, არა, ეს რაღაცა მე არ მაინტერესებს, ეს ჩემთვის არ არის. ესეც სრულიად ნორმალურია. მაგრამ დარწმუნებული ვარ, ბევრი იტყვის, რომ დიახ, მე ეს მაინტერესებს და მოდი ვწდი. მით უმეტეს, რომ ეს ჩვენი პროგრამები, შვიდი ენერგეტიკული პრაქტიკა სხვადასხვა თემაზე, სხვადასხვა სფეროზე, ჩვენ უკვე დიდი ხანია ვაკეთებთ, წინა წლის ბოლოდან დავიწყეთ და 11 სხვადასხვანაირი პროგრამა არის და ხალხს უკვე შედეგები აქვთ, ვინც წინა პროგრამებში ჩაერთო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყურადღებისათვის. კიდევ ერთხელ ჩემი თხოვნაა, რომ გააზიაროთ და კონკრეტულად იმ ადამიანებს გაუზიაროთ, ვისთვისაც ეს საკითხი აქტუალურია და შემოგვიერთდით.